სისხლიანი გარჩევა ქუთაისის ცენტრში დაჭრილია ერთი პირი. მესხიშვილის თეატრთან მდებარე სასტუმრო დიმასის ეზოში ამ წუთებში საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. მომხდარის დეტალებს არკვევს ჩვენი კორესპონდენტი ეკაფ ხაკაძე, რომელიც ადგილიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. ელისო, ჩვენი ინფორმაციით დაჭრილია 30 წელს გადაცილებული მამაკაცი, ზუსტ ასაკს ჯერჯერობით ვერ ვამბობთ. თქვენ ჩემს უკან ხედავთ სასტუმრო დიმას, სწორედ სასტუმრო დიმასის ეზოსში შესასვლელთან მოხდა ეს დაჭრა. ვერც იმას ვაკონკრეტებთ, არის დაჭრილი მამაკაცი ცეცხლსასროლი იარაღით თუ ცივი იარაღით. ვიცით, რომ ის გადაყვანილია საავადმყოფოში, რამდენად მძიმეა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის, ესეც ჩვენთვის უცნობია. სულ ცოტა ხნის წინ მოხდა ეს დაჭრა ქუთაისის ცენტრში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მესხიშვილის თეატრის უკან. მართალია, ეს ცენტრია, თუმცა სასტუმრო მდებარეობს ჩიხში, ამიტომ ნაკლებად მოიძებნება აქ თვითმხილველი. ჩვენ, რა თქმა უნდა, გამოვკითხეთ ადგილობრივი ადამიანები, აქ ადამიანები ბევრი სავაჭრო ქსელი არის, მარკეტები, ვკითხეთ რა იციან ამასთან დაკავშირებით. ძალიან მწირია ინფორმაცია. რა თქმა უნდა, შევეკითხეთ სამართალ დამცავებსაც, რომელიც ამ დრომდე აქ მუშაობენ, თუმცა მოგეხსენებათ, როგორიც არის მათი პასუხი, მიმართეთ პრესცენტს, ეს არის სულ რაც მათგან გავიგეთ. ვერ გეტყვით, ხალბატონო, მიმართეთ პრესცენტს, ჩვენი პასუხი ხო ის როგორიც იქნება? სახალიღას დაუშიათ, არ ვიცი ნახეთ. როდის მოხდა? ალბათ პატული მოსულა და როგორც ახალი მომხდარი. ჩვენ ვრჩებით შემთხვევის ადგილას და ვაგრძელებთ მუშაობას. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ დაჭრა მოხდა ქალაქის ცენტრში, სულ ცოტა ხნის წინ სავარაუდოდ, რადგანაც აქ ემატება და ემატება სამართალდამცავლები, კრიმინალისტები მუშაობენ ადგილზე. იმედია, რომ შემდეგ ჩართვებში ჩვენ უფრო მეც მოგიყვებით ამ შემთხვევასთან დაკავშირებით.